ვაგრძელებთ ვიდეო გაკვეთილს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე თემით „ქმედუნარობა ნიშნავს თუ არა შეზღუდულ შესაძლებლობას“ ან პირიქით. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მეთორმეტე მუხლის მიხედვით, ქმედუნარიანობა ეს არის ფიზიკური პირის უნარი თავისი ნებითა და მოქმედებით სრული მოცულობით შეიძინოს და განახორციელოს სამოქალაქო უფლებები და მოვალეობები. ქმედუნარიანობა წარმოიშობა სრულწლოვანების მიღწევისთანავე, ხოლო სრულწლოვანია პირი, რომელმაც მიაღწია 18 წლის ასაკს. ქმედუნაროდ მიიჩნევა პირი, რომელიც ჭკუასუსტობის, იგივე გონებრივი ჩამორჩენილობის ან სულით ავადმყოფობის, იგივე ფსიქიკური აშლილობის გამო სასამართლოს მიერ ასეთად არის აღიარებული. ამ პირის უფლებებს ახორციელებს მისი კანონიერი წარმომადგენელი. სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ქმედუნარობასა და შეზღუდულ შესაძლებლობას შორის გახლავთ ის, რომ ქმედუნაროდ პირს აღიარებს სასამართლო, ხოლო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსს პირს ანიჭებს სპეციალიზებული სამედიცინო დაწესებულება, რომელსაც მინიჭებული აქვს შესაბამისი ლიცენზია ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონის მიხედვით. მაგალითით შეიძლება მოვიყვანოთ, მაგალითად, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირად ითვლება ეტლით მოსარგებლე პირი, თუმცა ის ავტომატურად ქმედუნარო პირად არ ითვლება, თუ ასეთად არ იქნება ის აღიარებული სასამართლოს მიერ. ან პირიქით, მაგალითად, გონებრივი ჩამორჩენილობის გამო პირი შეიძლება იქნეს აღიარებული დაინტერესებული პირის საფუძველზე ქმედუნაროდ სასამართლოს მიერ და ამავდროულად მას დაუდგინდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის კატეგორია. ქმედუნაროდ აღიარებული პირის განკურნების ან მნიშვნელოვნად გაუმჯობესების შემთხვევაში სასამართლო აღიარებს მას კვლავ ქმედუნარიანად, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ასეთი დაავადების თუ ტრავმის თუნდაც დეფექტის შედეგად თუ კი მოხდება მისი სრული რეაბილიტაცია და აღარ იქნება სტატუსის დადგენის საფუძველს თუ კი ის აღარ წარმოშობს, ამ შემთხვევაში მასაც უქმდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი სპეციალიზებული სამედიცინო დაწესებულების მიერ. შემდეგი საკითხი გახლავთ პირის შესაძლებლობის შეზღუდვის ცნება და კატეგორიები. შესაძლებლობის შეზღუდვაში იგულისხმება დაავადების, ტრავმის, ანატომიური დეფექტის შედეგად ჯანმრთელობის მოშლა ორგანიზმის ფუნქციის მყარი დარღვევით, ქმედუნარიანობის შეზღუდვის სიმძიმის მიხედვით განასხვავებენ ქმედუნარიანობის შეზღუდვის შემდეგ ხარისხებს. ეს არის მსუბუქად, ზომიერად მნიშვნელოვნად და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობა. ამ ოთხიდან მხოლოდ სამი ზომიერად მნიშვნელოვნად და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობა წარმოადგენს შიშუმო პირის სტატუსის დადგენის საფუძველს. პირის შესაძლებლობის შეზღუდვის წესს დადგენის წესს შეიმუშავებს და ამტკიცებს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო. ამავე სამინისტროს მიერ დამტკიცებული და შემუშავებული წესის მიხედვით 18 წლამდე პირს უთქინდება კატეგორია შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვი. შემდეგი საკითხი ეს არის ის, თუ როგორ ხდება შესაძლებლობის შეზღუდვის სტატუსის მინიჭება. ამ ყოველივეს არეგულირებს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის 2008 წლის 4 მარტის 71-ე ბრძანება. კერძოდ, შესაძლებლობის შეზღუდვის სტატუსის დადგენის შესახებ დასკვნა ინდივიდუალური მიმართვის საფუძველზე გამოაქვს შესაბამის სამედიცინო დაწესებულებას, თუმცა დასკვნის გამოტანას წინ უძღვის რიგი პროცედურებისა, როგორიც არის ზოგადი პროფილის ან სპეციალიზებული სამედიცინო მომსახურება შემდეგი სახის გამოკვლევების გათვალისწინებით. ეს გამოკვლევებია საერთო კლინიკური, ბიოქიმიური, რენტგენოლოგიური და ფუნქციონალური გამოკვლევები. ამ სლაიდით მე ვასრულებ ჩემს დღევანდელ ვიდეო გაკვეთილს. ვიმედოვნებ, რომ ამ თემით ბევრი ადამიანი დაინტერესდება, რაც მე შესაძლებლობას მომცემს უფრო დიდი მოტივაციით მოვამზადო შემდეგი ვიდეო გაკვეთილები. სასაუბრო მართლაც ბევრია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. გემშვიდობებით მომავალ ვიდეო გაკვეთილამდე. გმადლობთ ყურადღებისათვის.